კონკურენტ მეტხრე აქვს 9 საათზე ნათიალაზე შულთან ერთად საღამოში დობისა რამდენიმე წუთში თქვენ ნახავთ. მარტოხელა დედის საყვედური პრეზიდენტს და სახურავების გარეშე დატოვებული სახლები. წავიდა თუ არა პრეზიდენტი. იარაღები აკრიფეს მუშებმა და წამოვიდნენ, ჩამოვიდნენ დაბლა და. მაგრამ რომელი მთავრობა, რომელ ქვეყანაში მოახერხებდა ეს კვირაში თუნდაც 70%-ის შედარება საფინანსო გოჩენ მოახერხა. აი ეს არის ჩვენი მთავრობა, აი ეს არის ჩვენი ეფექტურობა, აი ეს არის ჩვენი ერთობა, აი ეს არის ახალი საქართველო. რა მოხდა თელავში მიხეილ სააკაშვილის ვიზიტის დროს? პოლიტიკური დევნა თუ კანონის აღსრულება? კახიკალაძეს საბანკო ანგარიშები დაუყადაღეს. ეს არის კიდევ ერთხელ მეორებ, პოლიტიკური დევნა ამ ხელისუფლების მიერ. ეს ხორციელდება მხოლოდ და მხოლოდ ქართული ეროვნების წევრებს. სასამართლოს უკვე აქვს მომავალში განსახორციელებელი გეგმა ჩამოართვას კახიკალაძეს. კონკრეტულად რაოდენობის ხონებაზე საუბარი არ არის, მაგრამ აქ აფიქსირებს, რომ ამისთვის აკეთებს ხადაღის გამოყენებას. ვანდალიზმი გორში, როგორ ეპყრობიან ქალაქში მაწანწალა ძაღლებს. საყვედური პრეზიდენტს სტიქიით დაზარალებულ თელავში სააკაშვილმა პლასტმასის სასრიალოების გახსნა გადაწყვიტა. ჰკითხეთ ჩემს ხუთი წლის შვილს, სკვერი ურჩევნია თუ სახურავი? ასე მიმართა მარტოხელა დედამ მიხეილ სააკაშვილს, რომელიც ღია ცის ქვეშ დარჩენილ თელაველებს აგვისტომდე კიდევ 10 სკვერის გახსნას პირდება. მარტოხელა დედა ამბობს, რომ უკვე მეშვიდე ღამია სახურავის გარეშე ზინავთ, დასახმარებლად კი მათთან დღემდე არავინ მისულა. საჩვენებელი სარეაბილიტაციო სამუშაოები პრეზიდენტის წასვლისთანავე დასრულდა. მას შემდეგ რაც სატელევიზიო გადაღება შეწყდა, სახურავი და სპეცფორმებში გამოწყობილი მუშებიც გაქნენ. სანამ თბილისის მერი და პრეზიდენტის საარჩევნო ლოზუნგებს გააჟღერებდნენ, მათ დასახვედრად მზადება თელავში რამდენიმე საათით ადრე დაიწყო. ქალაქის ცენტრში ჯერ კიდევ ღამით მოეწყო სკვერი. დაზიანებული სახლების სახურავებზე კი მუშები განლაგდნენ. 1 საათის წინ მოვიდნენ მუშები. გიმგვერდზე ვიყავი, უკან გადმოვწიეს მეთითო. ნუ დავლაპარაკებულყავი. სკვერი როდის გააკეთეს? დილას გააკეთეს სკვერი. პრეზიდენტთან შეხვედრაზე ხალხის ნაწილი კვლავ არ შეუშვეს, მაგრამ განსხვავებით მიხეილ სააკაშვილთან გასაუბრება ვერიკო კობიაშვილმა მოახერხა. მარტოხელა დედა პრეზიდენტთან შვილთან ერთად მივიდა და უსაყვედურა, რომ სკვერის გაკეთება სახლების გადახურვა აჯობებდა. ჩემ ხუთი წლის შვილს ვინც გინდა კითხოს რა ურჩევია სკვერი კონდეს ეზოში თუ თავზე წერი კონდეს და 8 ღამე სასარ უყურებდეს, იმას ურჩევია რომ სახლი კონდეს ნორმალური. გაბატონო მაგონ, სკვერების დრო არ არის სახლების, სახლების დროც არის, სკვერების დროც არის, აღშენებლობის დროც არის, გალამაზების დროც არის, ეკონომიკის დროც არის, ყველაფრის დროც არის და მიმართულებით რომ მიახშენება ელავშინება სახურავები, მაგარი ეზოები, მაგარი კორპუსები, მაგარი საგანმანათლებლო დაწესებულები, თელავი უნდა გახდეს სანიმუშო ქალაქი, გვიგვინი ქართული აღწერებლობი. პრეზიდენტის წასვლიდან რამდენიმე წუთში თელავში მხოლოდ ეს სათამაშოები დარჩა. ცოტა ხანში სახურავებზე აღარც მუშები ჩანდნენ. არ ვიცი რომელი არხის ოპერატორი იყო. მუშები სახურავზე ავიდნენ თუ არა დაბლიდან დაუყვირა ოპერატორმა. აბა მედი დაიწყეთო, კადრი უნდა აეღო, მუშაობის კადრი რა. კარგი სპექტაკლი გამოვიდა, ძალიან მაგარი. აი, არ ვიცი, იმიტომ რომ ხმა მოვიღე და იმიტომ ჩამოვიდნენ ჩემი სახურავიდან, როგორ გაუბედე და პრეტენზია გამოვთქვი, არ ვიცი, იმიტომ რომ მიშა წავიდა და ყველა სახურავები დატოვეს, მაგრამ ყველაფერი არის მოჩვენებითი რა. პრეზიდენტი თელავის მოსახლეობას აგვისტოს ბოლომდე 10 მსგავსი სკვერის აშენებას დაპირდა. სახლების გადახურვის სარემონტო სამუშაოები რაიონში ამ დრომდე არ დაწყებულა. დაზარალებული თელაველების მსგავსად სტიქიის შემდეგ ვერიკო კობიაშვილს ღია ცის ქვეშ ცხოვრება უწევს. სააკაშვილის ბოდიში შემდეგ, რომელიც მან ცაიშელ ქალბატონს გუშინ მოუხადა, ის პოლიციელი დააწინაურეს, რომლის მანქანითაც პრეზიდენტთან შეხვედრის მსურველი პედაგოგი გაიტაცეს. გურჯაანის მკვიდრი ლამზირა ყორჩიშვილი შარშან 26 სექტემბერს ჯერ გაურკვეველი მიმართულებით წაიყვანეს, შემდეგ კი გონება დაკარგული იმავე მანქანით საავადმყოფოში დატოვეს. პოლიციის ყოფილი უფროსი, რომლის ავტომანქანითაც პედაგოგი გაიტაცეს, დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროს კახეთის სამხარეო მთავარი სამართლოს უფროსის მოადგილე გახდა. ეს კადრები გუშინ საღამოს მთელმა საქართველომ ნახა, როგორ უხტის ბოდიშს პრეზიდენტი ცაიშელ როზა წაბელიას მასთან შეხვედრის მცდელობისთვის მიყენებული ძალადობის და შეურაცხყოფისთვის. ხარახან მოვიდეთ, ჩემი თვალით გნახეთ, ეხა მოხედავთ თქვენ. ეს კადრები კი კახეთის საინფორმაციო ცენტრის არქივიდანაა. პედაგოგი ლამზირა ყორჩიშვილი შარშან 26 სექტემბერს ასევე პრეზიდენტთან შეხვედრის მცდელობის გამო გაიტაცეს და სცემეს. დღეს ცნობილი ხდება, რომ კახეთის პოლიციის ყოფილი უფროსი, ვისი ავტომანქანითაც პედაგოგი გაიტაცეს, დაწინაურებულია. ლევან ბიცკინაშვილი კახეთის
არის სამხარეო მთავარი სამართველოს უფროსის მოადგილედ დაინიშნა. სულ არ მინდა პრეზიდენტთან შეხვედრა სხვაგან უნახავ, სხვა გზით უნახავ, ოღონდ თავი დამანებეთ თქო და ძალით, ფეხით, ხელით შეტენეს მანქანაში, შემაგრეს, რომიტყვიეს, შემატრიეს. ორჩიშვილის ცემის ფაქტით მაშინ ხელისუფლება არ დაინტერესებულა. მისი დავალებით იტაცებენ პრეზიდენტთან შეხვედრის მსურველ ადამიანებსან. მისი მითითებით მოქმედებდნენ ბაკურ მალიშავა და გია გუგუჩია, რომლებიც ძალოვანებმაც საიშებროზე წყაბელიაზე ძალადობის გამო დააკავეს. გია გუგუჩიას მამა მეცხრიარხის ჟურნალისტთან პირად საუბარში ამბობს, რომ მისი შვილი მსგავს საქციელ საკუთარი სურვილით არ ჩაიდენდა, თუმცა კამერასთან იმავეს არ იმეორებს. მე არ ვიხავი, ალბათ გამართული იქნება თუთხმეტზე რომ მსაჯო. რამე ჯარიმა ხო არ დაუკისრებია? არა, არიჩი. რადგან იგია მე? მასთან ერთად ვინ იყო რა? არიჩი, მე არაფერი არიჩი, მე არ ყოფილა მე სამუშაოდ ვიყავი, გორჩი ვიყავი, ახლა მოვე. უკვე დღეს მეცხრიარხის ჟურნალისტი გია გუგუჩიას მშობლებმა სახლში არ შეუშვეს. მეზობლებმა კი მის 15-დღიან პატიმრობაში ჟურნალისტები დაადანაშაულეს. მეცხრიარხის ინფორმაციით დაკავებულები ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები არიან, თუმცა ადგილობრივები ამაზე ხიად არ საუბრობენ. პროკურატურის მოთხოვნით კახიკალაძე საქართველოსში არსებული ყველა საბანკო ანგარიში დაყადაღებულია. ქართული ოცნების წევრს პროკურატურა უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციაში ადანაშაულებს. გამოძიება მხოლოდ ამ ფრაზებით იფარგლება და არა კონკრეტებს, რა უკანონო გადარიცხვებზეა საუბარი. კახიკალაძე აცხადებს, რომ მას არანაირი საეჭვო საბანკო ოპერაცია არ განუხორციელებია, ხოლო ქართულ ანგარიშებზე თანხის ჩარიცხვა მხოლოდ მისი კუთვნილი უცხოური ანგარიშებიდან ხდებოდა. კოალიციაში აცხადება, რომ მიმდინარეობს კახიკალაძის პოლიტიკური დევნა. დაყადაღებული ანგარიშის ფლობელისთვის სასამართლო განჩინება მოულოდნელი აღმოჩნდა. კახიკალაძე აცხადებს, რომ სოფლიოს საუკეთესო კლუბების ყოფილი ფეხბურთელისთვის სოლიდური შემოსავალი ყოველთვის ხელმისაწვდომი იყო. სააკაშვილის კრიმინალური ხელისუფლება სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით არის აგონიაში და უკვე თვითონ აღარ იციან რა სჩადიან და რა საკეთებენ. არასდროს არ ყოფილა კითხვის ნიშანი ჩემს შემოსავლებთან დაკავშირებით და მომავალშიც ასე იქნება და ეხლა წასია. ეს არის კიდევ ერთხელ მეორებ პოლიტიკური დევნა. კალაძის მოსაზრებას იზიარებენ მისი პოლიტიკური თანაგუნდელები. მაია ფანჩიკიძე ამბობს, რომ კოალიციის ლიდერების საბანკო ანგარიშების დაყადაღების მიუხედავად საარჩევნო კამპანიას არაფერი ემუქრება. განჩინების შინაარსი თავსახად ჩანს, რომ კახაკალაძის მიმართ ხელისუფლება ახორციელებს პოლიტიკურ დევნას, რადგან საზოგადოებისთვის ერთმნიშვნელოვნად ცნობილია კახაკალაძის წარმატება მსოფლიო სპორტულ ასპარეზზე და შესაბამისად მისი შემოსავლის წარმომავლობა ყველასათვის სრულიად გამჭვირვალე და დასაბუთებულია. სასამართლო საკუთარ განჩინებაში ეყნობა დასაბუთებულ ვარაუდს, რომ კალაძის ანგარიშების გამოყენებით ხორციელდება უკანონო შემოსავლების ლეგალიზაცია. მოსამართლე გიორგი გოგინაშვილის 25 ივლისის განჩინებას ბუნდოვანსა და სამართლებრივად დაუსაბუთებელს უწოდებს ადვოკატი შალვა თადუმაძე. იურისტი ხას უსვამს, რომ გამოძიებას ნამდვილად რომ ქონოდა სამხილი უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციის შესახებ, ანგარიშის დაყადაღებასთან ერთად კალაძეზე სისხლის სამართლებრივ დევნასაც გამოაცხადებდა. მოსამართლე აღნიშნავს, რომ თურმე გამოიკვლია, რომ გამოძიება მიმდინარეობს, სად მიმდინარეობს, როდის დაიწყო, რა დისკრეციის ფარგლებში აღიძრა სისხლის სამართლის საქმე უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის ფაქტზე, ეს არ არის დაფიქსირებული განჩინებაში. კახიკალაძე თბილისის საქალაქო სასამართლოს განჩინებას ხვალ სააპელაციოში გაასაჩივრებს. ადვოკატი შალვა თადუმაძე ამისთვის დოკუმენტაციას უკვე ამზადებს. ჯარიმის სახით დაკისრებული მსხვილი თანხის ამოსაღებად ხელისუფლება იძულებითი აღსრულების მორი კამპანიას იწყებს. 11 800 000 ლარის მობილიზებას იუსტიციის სამინისტრო ამჯერად შეპესე ბურჯიდან გეგმავს. კომპანიის აქტივი მეორე დღე აღსრულების ბიუროს გასაყიდად აქვს გატანილი, თუმცა აუქციონის წარუმატებლობის შემთხვევაში შესაძლოა ბურჯი ნაცადი სქემა ამუშავდეს და საწარმოში იძულებითი მართველი შევიდეს. მიზანი მიღწეულია ხელისუფლებამ ბურჯის პარალიზება მოახდინა. საჯარო აუქციონზე შეპესე ბურჯის უძრავ მოძრავი ქონების საწყისი ფასი 5 000 053 000 ლარია. აქტივების საბაზრული რეგულების ნახევარფასად 10 დღის განმავლობაში იყიდება. იძულებით გაჩერებულ კომპანიაში, სადაც 700 თანამშრომელი დღე-დღეზე სამსახურიდან გათავისუფლებას ელის დაკისრებული ჯარიმის გადახდას არაპირებენ. ვთქვათ, რომ რაღაცა სწორი ყოფილი იყო. მომსახურების ღირებულებაზე იყო საუბარი და ტრანსპორტის ღირებულება გაამრავლა რაღაც 10-ზე. Ну, рад абсолютно შეუსავება და ყოველგვარ ლოგიკას შოდა.
კომპანიის იურისტები, რომლებიც ამჟამად ბურჯის საქმეზე სარჩელ სტრასბურგისთვის ამზადებენ მოვლენათა განვითარების შესაძლო სცენარებს განიხილავენ. მე არ გამორეცხავ ასეთ სცენარს, რომ თქვათ არ გამოჩნდეს ყიდველი პირველ აუქციონზე, უცებ რომ შეცვალონ ესე ვთქვათ ეს ღონისძიება სხვა ღონისძიებით, ეგრეთ წოდებული სეკვესტრით, ანუ იძულებითი მართვლის დანიშნით. კომპანია Global TV-ის დამფუძნებლები მეხუთე კვირაა კუთვნილი სატელიტური თებშების დაყადაღების სამართლებრივ საფუძველს ვერ არღვევენ. საკაბელო ოპერატორ ფირმას უკვე ფინანსური პრობლემები აქვს. დიდი ხნის მოდინის შემდეგ ჩვენ მივიღეთ პასუხი და გვითხოვს, რომ ცდილობთ თქვენ არ ახართ მხარი, აქედან გამომდინარე იმ პროცესში, როცა და მიმდინარეობს გამოძიება აღნიშნულ სამოცდათა კავშირებით, ჩვენ ვერანაირ ინფორმაციას ვერ მოგაზრდებთ. ტენდენცია ყალიბდება, რომ სისხლის სამართლის პროცესის ფარგლებში ქონებას აყადაღებენ ისე, რომ არ არსებობს საქმეში ბრალდებული. სამართლებრივ დევნაში მყოფ კომპანიებზე მსჯელობისას პოლიტექნოლოგები ყურადღებას ხელისუფლების უმთავრეს მიზანზე ამახვილებენ. ეს ბერკეტი გამოყენებულია მხოლოდ ერთ მიზნად, რომ ყველა ის ფირმა, რომელიც შესაძლოა, რომელმაც შესაძლოა რამე სარგებელი მოუტანოს და არა უფასოდ, უბრალოდ იმიტომ, რომ სხვა არ გაწევს, იმიტომ რომ კონტროლდება და ეს გაწევდა, ადგნენ და დაბლოკეს. ჩემს ბურჯის დაყადაღებულ აქტივებზე პირველადი აუქციონის ვადა 3 აგვისტოს იწურება. საჯარი მოთანხის ამოსაღებად მთავრობას შემდგომი ორი ალტერნატივაა: იძულებითი მართვის გარდა შესაძლოა კომპანიის უძრავ მოძრავი ქონება სახელმწიფომ საბოლოოდ მიისაკუთროს. ქართულში ყადაღა მოხსნილია, თუმცა ქართულ ბანკს შესაძლოა დროებითი მართვის მიერ დატოვებული 50 მილიონი დოლარის ესხის გაცემა მოუწიოს. დოკუმენტებს ნოდარ ჯავახიშვილი ბანკის მართვლად ოფიციალურად დაბრუნების შემდეგ უკვე რამდენიმე საათში ნახავს. ახსრულების ეროვნულმა ბიურომ დაადასტურა, რომ ყადაღა მოიხსნა როგორც ქართულ ბანკზე, ისე ყველა იმ ქონებაზე, რასაც ქართულ ჯგუფი ფლობს. დღეს მეცხრე არხისთვის ცნობილი გახდა, რომ ქართულ სიძულებითა მართველებმა თანამდებობების დატოვებამდე პრემიები გამოიწერეს, თუმცა მისი აღება ვერ მოასწრეს. სოლიდური პრემიების გაცემას ქართულ ბანკში დროებითი მართველობის დასრულებამდე მოეწერა ხელი. ხელისუფლების მიერ დანიშნულმა იძულებითმა მართველებმა რიდი თანამშრომლებთან ერთად პრემიები თავისთვისაც გამოიწერეს და წავიდნენ, თუმცა თაღის დარიცხვა მათ პირად ანგარიშებზე შეჩერდა. ადამიანებმა ამ ორი კვირის განმავლობაში, ვინც მუშაობდნენ ბანკში, ძალიან სერიოზული სტრესი განიცადეს და ისინი აუცილებლად იმსახურებენ რაღაც კომპენსაციას. ეს პრემიების გამოწერა სულაც არ იყო, ვთქვათ, მათგან მადლობის თქმა თანამშრომლებისადმი, ეს იყო უბრალოდ ბანკის ფინანსური მდგომარეობის, ისედაც მძიმე ფინანსური მდგომარეობის კიდევ უფრო გართულების მცდელობა, ამიტომ რომ ერთითვის ხელფასის გამოწერა, ეს საკმაოდ დიდი თანხაა ბანკისთვის. ნოდარ ჯავახიშვილის თქმით, გამოწერილი პრემიების საერთო რაოდენობა არსებულ ვითარებაში სერიოზულ ფინანსურ ზიანს მიაყენებდა ბანკს, ისევე როგორც ბანკის მიერ აღებული ახალი ვალდებულება 50 მილიონი დოლარის ესხის გაცემასთან დაკავშირებით. ამ ვალდებულებასაც ხელი იძულებითი მართველობის დროს მოეწერა. ჯერჯერობით არც ერთი ფინანსური ოპერაცია არ განხორციელებულა, თუმცა ჯავახიშვილი დარწმუნებულია, რომ ორივე ოპერაციის მიზანი ქართულ ბანკისათვის ფინანსური ზიანის მიღება იყო. ყოფილმა იძულებითმა მართველმა ამ საკითხზე მეცხრე არხთან საუბარი არის სურვა. არის საუბარი არც ნოდარ ჯავახიშვილთან, რომელსაც მოგვიანებით პირადად შეხვდა. და კონკრეტულ საკითხებზე მან არის სურვა. საუბარი თქვა, რომ ყველაფერი გამოსწორებადია და ბეჭვზე მეტი გამოსილება და შესაძლებელია, რომ დაუბრუნდეს ბანკი იგივე, ასე ვთქვათ, წერტილს, რაც წერტილშიც ჩაიბარეს მათეს. 14-დღიანი იძულებითი მართველობა ქართულ ჯგუფში, მათ შორის ქართულ ბანკში, დღეს ოფიციალურად დასრულდა. სასამართლო პროცესზე განჩინება მოსამართლე თამარ ჩიხლაძემ გამოიტანა. სააქციო საზოგადოება ქართულ ჯგუფის და სააქციო საზოგადოება პროგრეს ბანკში იძულებითი მართველის მოქმედებები. ის მეორე ნახევარში ახსრულების ეროვნულმა ბიურომ ქართულ ჯგუფსა და ქართულ ბანკზე დადებული ყადაღაც მოხსნა. თუმცა ქართულ ჯგუფის უცხოელი მფლობელები სამართლებრივი ბრძოლის შეწყვეტას მაინც არაპირებენ. ისინი ზარალის ანაზღაურებას მოითხოვენ. დღესვე ყადაღა მოიხსნა პროგრეს ბანკის აქციების 21%-ზე, რომელსაც ბიძინა ივანიშვილი ფლობს. შოკისმომგვრელი კადრები, რომელიც შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრმა გაავრცელა. როგორ ექცევიან ცხოველებს საქართველოში და სად არიან ცხოველთა უფლებების დამცველები? უპატრონო ძაღლების დაჭერა და იზოლაცია ვანდალური მეთოდით ხდება. ვიდეო, რომელსაც თქვენ ნახავთ, გორის ცენტრშია გადაღებული. იმის გამო, რომ აწანწალა ძაღლების თავშესაფარი არ არსებობს, უცნობია სად გადაყავთ და რა ბედიელით ისედაც გასაცოდებულ ცხოველებს. გორის გამგეობა ამჟამდე არაკეთებს კომენტარს, ხოლო ადგილობრივები ამბობენ, რომ ძაღლებს ნაგავსაყრელებზე კლავენ. მეცხრე არხის გადამღებმა ჯგუფმა დღეს გორის ნაგავსაყრელთან სწორედ ის ძაღლი აღმოაჩინა, რომელიც გუშინ სადისტური მეთოდებით დააკავეს.
ეს შემთხვევა ქალაქის ცენტრში თეატრის გვერდით მოხდა და შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელმა საბა წიწიკაშვილმა გადაიხო. დასუფთავების სამსახურის თანამშრომლებმა ჟურნალისტის შეკითხვებს არ უპასუხეს. რამდენად ჩემთვის ცნობილია გასულ წელს იყო 2000-ზე მეტი შემთხვევა დაკბენის გორის მოსახლეობაში, მათ შორის რაიონის მოსახლეობაში და ამ მხრივ იყო საუბარი და მოხდებოდა ამძაღლების გასუფთავება. და რა ფორმის ხდება გასუფთავება, აგერ ხედავთ კიდევაც. გორში ძაღლების თავშესაფარი არ არსებობს. დაჭერილი ძაღლი კი ჩვენ სოფელ ტინის ხიდის სასაფლაოსთან ვიპოვეთ, სადაც დასუფთავების სამსახურის თანამშრომელი ცხოვრობს. მან მეცხრე არხთან საუბარი არის სურვა და უფროსთან გადაგვამის სამართა. სად მიყავთ დაჭერილი ძაღლები, ამის შესახებ არც მისმა მეუღლემ გვითხრა. მე ვიცი რომ ეხლა აქედან გაიყვანს და წაიყვანს უფროსთან და უფროსი რომ დათulis რამდენიც არის, იმას მე რეკლავენ. ფაქტი საპონი და ისინი კეთდება. საპონი სანთელი რავი არის ეხლა მარტო აქ ხო არ არის უყველგან ეგრე არის გორელების ინფორმაციით მაწანწალა ძაღლები ქალაქის რომელიმე ნაგავსაყრელზე მიყავთ ინფორმაციის დაზუსტება გორის დასუფთავების სამსახურის უფროსთან ვცადეთ თავდაპირველად არჩილ სიბაშვილი დახმარებას დაგპირდა თუმცა რამდენიმე წუთში გადაიფიქრა ბატონო არჩილ ისო მეცხრე არხიდან გირეკავთ ბატონო არჩილ თუ შეიძლება რომ ჩაგწეროთ ამ თქვენი მოადგილე თქვენი მოადგილე დასუფთავების სამსახურის თანამშრომლები ძაღლებს უმეტესად ასეთი რკინა მარწუხებით იჭერენ, რაც ხშირად ცხოველის ხერხემლის დაზიანებითა და სიკვდილით სრულდება. გორელები პრობლემის მოგვარებას ცივილიზებული მეთოდებით ითხოვენ. შეწუხებით ნამდვილად არ გვაწუხებს, მაგრამ თუ ძაღლები აიცლებიან და დაინომრებიან და თავრობა მიხედოს, თქვათ უკეთესი იქნება, როგორც სხვა ქვეყნებში ხდება ეს. მაგას ყურადღება უნდა, ამისთვის სამსახური არსებობდა ადრე. ამერეთა სპეციალური სამსახური რომელიც ყურადღებას აქცევდა და ეხლა ეს ალბათ გამგეობის მოვალეობაა რომ რაღაც უფრო დიდი ყურადღება მიაქციოს. ამ დროისთვის უპატრონო ძაღლების მუნიციპალური თავშესაფარი მხოლოდ თბილისშია. გორში კი მაწანწალა ძაღლების სიმრავლის მიუხედავად ქალაქის ბიუჯეტში პრობლემის მოსაგვარებლად წელს თანხა გათვალისწინებული არ არის. თქვენ უყურებთ მე-9 საათზე ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. ბანკში დღესაც იმყოფებიან არაბი ტერორისტები. ამ განცხადებას საქართველოსი იჩქერის მთავრობის ყოფილი წარმომადგენელი აკეთებს. ხიზრი ალდამომი მოსკოვშია მიხეილ სააკაშვილის ნუგზარციკლაურის და გიალორსკი ფაინდის წინააღმდეგ ბრალდებები თალდამოვისთან მოსკოვის რია ნოვოსტის ოფისში გამოვიდა. ხიზრი ალდამოს რომელმაც ცოტა ხნის წინ რამზან კადიროს ბოდიში მოუხადა თბილისში უკვე უპასუხეს. სპარტის ისაიდინი პრეს კონფერენციაზე ხიზრი ალდამოვმა საქართველოს პრეზიდენტის აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენელთა მისამართით არაერთი ბრალდება წამოაყენა. რუსეთ საქართველოს ომის შემდეგ სააკაშვილის მითითებით შეიქმნა ჯგუფი, რომელსაც უკრაინაზე გავლით ფულს უგზავნიდნენ. სწორედ ამ დროს განხორციელდა რუსეთის ტერიტორიაზე რამდენიმე ტერაქტი. ჯგუფს უშუალოდ სააკაშვილი უძღა სათავეში. საქართველოში არსებული ანტიტერორისტული ცენტრის ხელმძღვანელია შინაგან საქმეთა ministris muadgile gialorski panze deset centri amteradze pasukhis mgebeli disiplinali tam byli aldamovis mier kompromitirebulta siashi parlamentis diasporisa da kaukasiis sakitkhta komitetis tamjdomare nugzar ciklaurits mokhta yes tambaevi yes ludigatori perekhodi tukho bankishi dgisats arian arabi teroristebi rogorc undat ise shedian da gamodian კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იქ არიან ტერორისტები. სააკაშვილმა ჩეჩნეთსა და ჩრდილოკავკასიის მიმართულება გიორგი გამსახურდიას და პარლამენტის შესაბამისი კომიტეტის თავმჯდომარეს ნუგზარ წიკლაურს ჩააბარა. სწორედ წიკლაურია დღეს ბანკისისა და ჩეჩნეთის კურატორი. ხიზრი ალდამოვის ბრალდებებს საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ნუგზარ წიკლაური გამოეხმაურა. დეპუტატის თქმით, ალდამოვი რუსეთის სპეცსამსახურების დავალებების შემსრულებელია, ხოლო მისი ბრალდებები აბსურდული. ჩვენ ხელმძღვანელობ თურმე ყველა ტერორისტულ აქტს, რაც ხდება რუსეთის ფედერაციაში, არ ვიცი ლამის ბესლანს, კიდევ რაღაცა სხვადასხვა იმას, შეიძლება კურსკის ჩაძირვასაც, არ ვიცი ახლა კიდევ რას მოიგონებენ ისინი. ფაქტი არის ერთი, რომ ეს არის წმინდა წყლის სიცრუე. ამ გამოსვლით მისით კიდევ ერთხელ დავინახეთ თუ რა მდგომარეობაში არის თვით რუსეთის სპეცსამსახურები. როდესაც მას არ შეუძლია ისეთი რამ მაინც შეესთავაზოს საზოგადოებას, რომ ვინმე დააფიქროს. კავკასიის საკითხებში ექსპერტ მამუკა არეშიძის შეფასებით ალდამოვის ბრალდებები ნაკლებად სანდოა. მიუხედავად იმისა, რომ საერთო ჯამში ეს ტყუილი მართალში არეული სამწუხაროდ ზოგიერთ შემთხვევაში მას აქვს საფუძველი და მას აქვს გარკვეული ინფორმაცია და ამ ინფორმაციის მიხედვით ლაბარაკობს კიდევაც. შემდეგ პრესკონფერენცია დარწმუნებული ვარ იქნება აფხაზეთის თემასთან დაკავშირებული და მე უკვე ალბათ იქნება ისე კონკრეტულად როგორ ხდება
ანტიოლიმპიური ორგანიზებების დაგეგმვა. ეს არის ხელწერა რუსული სპეცსამსახურებისა და ამაში გასაკვირი ერთ-ერთი არაფერი არ არის. ხიზრი ალდამოვის განცხადებებთან დაკავშირებით საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროში კომენტარს ჯერჯერობით არაკეთებენ. 22 წლის ბათუმელი მამკა კოჩალაძე თურქეთში საქართველოს საკონსულოსაგან დახმარებას ითხოვს. ის ხომალდ გრანდ აილენდზე ხუთ ქართველ მეზღვაურთან ერთად უკვე 6 თვეა უხელფასოდ მუშაობს. ბოლო დღეების განმავლობაში სტამბულის ერთ-ერთ ნავმისადგომზე მდგარ გემზე უკვე საკვებიც გამოილია. მეზღვაურები შველას ოჯახის წევრებსა და ქართულ სახელმწიფოს თხოვენ. ბოლო წლების განმავლობაში მედიაში ხშირად ვრცელდება ინფორმაცია საქართველოდან სამუშაო წასული მეზღვაურების გაუსაძლისი სამუშაო პირობების შესახებ. თითქმის ყველა ისტორიაში ფიგურირებს თურქეთში მცხოვრები ქალბატონი ლაურა ჩადუნელი. ის საეჭო რეპუტაციის კომპანიებს ქართულ მეზღვაურებთან აკავშირებს და ამისთვის ორივე მხარისგან იღებს გასამრჯელოს. ბათუმელი მეზღვაური 22 წლის მამუკა კოჩალიძე დახმარებას ითხოვს. გემი, რომელზეც მასთან ერთად ხუთი ქართველი იმყოფება, უკვე სამი თვეა თურქეთში, სტამბოლთან ახლოს შუა ზღვაშია გაჩერებული. ერთი ქართველი ვართ უკვე, სამი თვეა ვსგავართ, ხუთი თვეა ხელფარდია და გუღია, სამი თვეა პირდებიან ყოველ დღე რაღაცა, მაგრამ არაფერი და ბოლოს უკვე საერთოდ აღარ გვირეკავენ. და კონსულოს მიმართეთ თავიდან, მაგრამ საკონსულო ბირჩი IP-სთან დარეკვა, ეს არის საბოლოო დახმარება, რომელიც მერვე ქვეყანაში ეხმარება, მაგრამ მოგესწრება თურქეთში, თურქეთის მენეჯმენტი იყო და რაღაცნაირად გააჩერეს IP-ები და ამორ არ მოვიდა გენ. აქედან გამომდინარე საკონსულო მეპატრონესთან დავეკა, მეპატრონე მისცა პირობა, რომ გადაუხდითო 15 რიცხვამდეო, ვითომ ჩემს საკონსულოსთან უკვე ვერაფერი აღარ მოვაგო, აღარაფერი აღარ გამოგვივიდა, მეტი უნდა ჩვენ არაფერი შეგვიძლიაო. მამუკა კოჩალიძის დედამ ზია შავაძე ამბობს, რომ მისი შვილი გემზე სამუშაოდ 8 თვის წინ დავიდა. მეზღვაურებს 6 თვეა ხელფასი არაუღიათ და ამ დროისათვის საკვებიც გამოელიათ. ამ ეტაპზე სტამბულთან ახლოს ზღვაში იმყოფებიან, გაჩერებული არიან. ეხლა აღარც აკვები არა გვახო და აღარც წყალიო და აღარც არავინ არ მკითხულობს, რომ რაიმე მოიტანოთ. ჯანმრთელობის პრობლემებიც შეექმნათ ბიჭებს. მეზღვაურები გემზე სამუშაო საკრუიზო კომპანიის წარმომადგენლის ლაურა ჩადუნელის დახმარებით მოხვდნენ. ჩადუნელი აცხადებს, რომ მეზღვაურები კუთვნილ ხელფას ორ კვირაში მიიღებენ. აგვისტომდის განმავლობაში დაიწყებათ მაგას ხელფასებში. ქართველი მეზღვაურები ხელფასის გარეშე საქართველოში დაბრუნებას ვერ ახერხებენ და დახმარებას საქართველოს საკონსულოს თხოვენ. იღეს თუ არა დაპირებული დახმარებები 12 მაის თბილისში მომხდარი წყალდობით დაზარალებულმა ოჯახებმა. მერიამ სტიქიით მიყენებული ზარალის ასანაზღაურებლად 5 მილიონი ლარი გამოყო, თუმცა როგორც ოპოზიციაში აცხადებენ, ეს თანხა მოსახლეობის რეალური დახმარებისთვის საკმარისი არ არის. დაზარალებულთა ნაწილმა დახმარება მართლაც მიიღო, ნაწილს უარი უთხრეს, ნაწილი კი კომპენსაციის მიღებას დღემდე ელოდება. ესეც მოხდა სტიქიის დროს დაინგრა, შეძლების დაგვარად მიწაც გავიტანეთ, აგურიც გავიტანეთ, დამპირდნენ დახმარებას, მაგრამ დახმარების მაგივრად სოციალურს ვიღებდი და ისიც შემიჩერდა. სან ზონაში მელეთის ქუჩაზე ხუთშვილიან ოჯახს წყალდიდობამ სახლის კედელი ჩამოუნგრია. ეზოში ჩამოწვა ბეტონის კედელიც, რომელიც მეზობლის საცხოვრებელ სახსა და მიწას იჭერდა. ოჯახი იძულებული გახდა სახლი დაეტოვებინა და საცხოვრებლად ქირით გადასულიყო, თუმცა გაჭირვების გამო კვლავ ავარიულ სახლში დაბრუნდა. გითხრეს, რომ ამის გაკეთებას ძალიან დიდი თანხები უნდა, ძალიან ბევრი უნდა და მაგის ამის გაკეთებას ვერ შეძლებენ. ამის მერე გადავწყვიტეთ, ჩვენი საშუალი რახან არაფერი არ არის. გადავწყვიტეთ, ისე მოვიდე ჩემი მცირეწლოვანი ბავშვები და შევიდე და ვიცხოვრო ამ ჩვენი ისე დანგრეულ სახლში. ორთაჭალაში გორგასლის ციხში მცხოვრები ნანული ამირაშვილი სტიქიის შედეგად დაზიანებულ სახლს ნაგვისგან დღემდე თავად ასუფთავებს. მას დახმარებაზე უარი იმ მიზეზით უთხრეს, რომ სახლი გაფორმებული არ აქვს. არავინ არ დამყარებია დახმარებულა. ნამდვილად ჩვენ თვაკეთებთ რა, ეყავთ ყოველ ნათესაობას იმას. ამით არც დაგეხმარებითო მაშინვე თი უთხარი და მიაღწა სულარეობა. განსული მდგომარეობა გვაქვს საერთოდ. იმის გარდა რომ გასაკეთებელია რაღაცა, აგერია ტაკიციცია დაქანებული, რომ მოგვიწევს ახლა მონოლიტის ჩასმა და მე მგონი აქ მთლიანად რემონტი. რემონტი კი არ არის გასაკეთებელი, ასაშენებელია მესოთლი და თუ არ გაგვიწევს. ალდიდობიდან ორი თვის შემდეგ კვლავ დაპირებული კომპენსაციის მოლოდინშია დონარა ალიკოშვილი. მისი სახლის სტიქიამ იმდენად დააზიანა, რომ ცხოვრება შეუძლებელია და ამჟამად ოჯახი ახლობელთან ცხოვრობს. ჩვენი დანაკარგის მე არ ვიცი, აი 10% ალბათ 20% მეტი არაფერი. იმთან კი, დამნახოთ ახლა გადმურიცხავენ, რას გადმურიცხავენ, ნახავთ.
თბილისის მერიაში აცხადებენ, რომ ზარალის აღწერა დასრულებულია და დახმარებას ყველა ოჯახი მიიღებს. სამსახურები ჩართულები არიან და გასაკვირველია კომპენსირების გაცემაც მოხდება უკვე ზარალის შედეგად. სტიქიით დაზარალებულთა დასახმარებლად მერიამ 5 მილიონი ლარი გამოყო. სოფელი, რომელსაც 17 წელი ელექტროენერგია არ აქვს, დმანისის რაიონის სოფელ მამიშლარის გარშემო ელექტრობოძები და სადენებიც კი არ არის. მოსახლეობამ დახმარება ადგილობრივ და ცენტრალურ ხელისუფლებას არაერთხელ სთხოვა, მაგრამ უშედეგოდ. მამიშლარის პრობლემის მოგვარებაზე დაპირებების მიუხედავად დღემდე არავინ ზრუნავს. დეტალები ჩვენს რეპორტაჟში დმანისის რაიონიდან. დმანისის რაიონის სოფელ მამიშლარის მოსახლეობას 17 წელია ელექტროენერგია არ მიეწოდება. სოფელთან ახლოს არც ელექტროენერგიის ბოძები და სადენებია. სოფელმა პრობლემის მოსაგვარებლად არაერთხელ მიმართა როგორც ადგილობრივ, ისე ცენტრალურ ხელისუფლებას, მაგრამ უშედეგოდ. ჩვენი ყავით დმანისში, ვიყავით თბილისში, ვიყავით გუბერნატორთანაც. ყველგან გვპირდებიან ამ საკითხის გადაწყვეტას, მაგრამ ზაფხულში გვეუბნებიან შემოდგომაზე გადაწყვეტებაო. შემოდგომაზე ამბობენ ზამთარშიო, საბოლოოდ კი არაფერი გვარდება. ამბობდნენ, რომ სინათლე იქნებოდა ერთ კვირაში, შემდეგ ორ კვირაში, მაგრამ უკვე 17 წელია ველოდებით. აქ ცხოვრება აღარავის უნდა. ყველა მიდის უმეტესად ბაქოში. სოფელში ერთი ახალგაზრდაც აღარ დარჩა. მეცხრე არხმა კომენტარისთვის მანისის მუნიციპალიტეტის გამგებელს თენგის მიროტაძეს მიმართა. თუმცა მან საკითხის გასნობის შემდეგ საუბარი არის ურვა და სატელეფონო ზარს აღარ უპასუხა. მანისის საკრებულოს თავმჯდომარემ ბაკურ მგელაძემ კი მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფს განუცხადა, რომ სოფელ მამიშლარის პრობლემის გადაწყვეტა მის კომპეტენციაში არ შედის. საბოლოოდ რომელი კომპანია ამუწყება ჩათვლის ოცკომლიანი სოფლის პრობლემის მოგვარება საკუთარ კომპეტენციად ჯერჯერობით გაურკვეველია. ჟურნალისტ გიორგი სანაიას გარდაცვალებიდან 11 წელი გავიდა. დღეს გიორგი სანაიას ოჯახის წევრები, ახლობლები და მეგობრები მის საფლავზე შეიკრიბნენ და ჟურნალისტის სულის მოსახსენიებელი პანაშვიდი გადაიხადეს. როგორც გიორგი სანაიას ძმა ვახო სანაია აცხადებს, ოჯახის წევრები დღემდე მიიჩნევა, რომ გიორგი სანაია პოლიტიკური მოტივით მოკლეს და მკვლელობის საქმე გახსნილად არ შეიძლება ჩაითვალოს. გიორგი სანაია საკუთარ სახლში 11 წლის წინ 26 ივლისს მოკლული იპოვეს. გამოძიება მკვლელობა პირად მოტივებს დაუკავშირა და ამასთან დაკავშირებით გრიგოლ ხურცი ლავა დააკავა, რომელსაც 13 წლის თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. დღეს გავიდა 11 წელი გიორგის კვლელობიდან. ეს საქმე არის გაუხსნელი. თელის გაყალბებული საქმე ძალიან კარგად მოიხსენება საზოგადოებას, რაც იყო. ჩვენ ვითხოვთ პასუხს მთავარ შეკითხვაზე. ვინ შეუკვეთა ეს პოლიტიკური მკვლელობა? ის რომ პოლიტიკური მკვლელობა იყო ეს, ამაში ეჭვი არეპარება არავის და რა თქმა უნდა, ჩვენი ოჯახი ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ეს საქმე გაიხსნას. ის ადამიანი, რომელიც 11 წლის წინ ფარველობდა ამ ძალიან დიდ ტრაგედიას ჩვენთვის და ის ადამიანი ალბათ ეხლაც გავლენიანია. სხვა შემთხვევაში მე ვერ ხედავ მიზეს, რატომ არ შეიძლება გაიხსნას ეს დანაშაული. საქართველოში ტემპერატურა 36-დან 40 გრადუსამდე მერყეობს. სინოპტიკოსები ამბობენ, რომ ამ სეზონისთვის ეს ნორმალური ტემპერატურაა და ის აგვისტოში შენარჩუნდება. თუმცა ბავშვები, მოხუცები და ჭარბი წონის მქონე ადამიანები სითბური დაავადების, ანუ მზის დაკვრის რისკის ქვეშ არიან. საქართველოს მთელ ტერიტორიაზე ჰაერის ტემპერატურა თითქმის 40 გრადუსს აღწევს, რაც ბევრი ადამიანის ორგანიზმისთვის ძნელა დასატანია. ექიმი თერაპევტი მზიამ გალობლიშვილი ამბობს, რომ სიცხეში ორგანიზმის დამცავი მექანიზმი გადაგრილების უნარს კარგავს, რის გამოც შესაძლოა სითბური დაავადება განვითარდეს. პირველ რიგში გრილი აბაზანა. აუცილებლად გრილის სითხის დიდი რაოდენობით სითხის მიღება. თავზე შეიძლება ცირწყალში დასველებული პირსახოცის შემოვლება, ასე ვთქვათ, გაკეთება და ასევე ყინულის პარკების დადება, როგორც იღლიების ფოსოში, ასევე სასართულის მიდამოებში, ილის 11 საათიდან 6 საათამდე. არ არის სასურველი და მიზანსა შეწონილი გარეთ სიარული და თუ მაინც აუცილებელია გარეთ გამოსვლა. სითბური დაავადების რისკის ქვეშ ბავშვები, მოხუცები, ქრონიკული დაავადებების მქონე და ჭარბი წონის მქონე ადამიანები არიან. ამიტომ ექიმების რჩევაა, რომ ისინი შუადღის მზეს მაქსიმალურად მოერიდონ და ბევრი სითხე მიიღონ. მილისელები სიცხისგან თავის დაღწევა შეძლების დაგვარად ცდილობენ. ხას საერთოდ დავშავინდა, რომ არ მიყვარს, მაგრამ იქიდან გამომდინარე ძალიან ცხელა, აუცილებელია და
ვცდილობ, რომ საკმარისი რაოდენობა მაინც მივიღო. ზაფხულის ცხეებიდან თავის დასაცავად ყველაზე კარგი საშუალებაა წავიდეთ აკვაპარკში, გავერთოთ, გავხიარულდეთ თან, გავგრილდეთ ასევე. და რა ვიცი, ზღვაც კარგია და სასიამოვნო. გარემოს ეროვნული სააგენტოს მთავარი სინოპტიკოსის დოდო გვაზავას თქმით, ზაფხულისთვის ჰაერის ეს ტემპერატურა ნორმალურია. თბილისში ფაქტი ფიქსირდება 35-36 გრადუსი, დასავლეთში 40-საც მიუახლოვს და აირის თერმომეტრი. რაც შეეხება ცხელ ამინდებს, შენარჩუნდება 28-ის ჩათვლით. 28-ში დღისით შესაძლებელია ცალკეულ რაიონში გაწვიმდეს, მაგრამ ეს ტემპერატურაზე იმდენად ვერ იმოქმედებს. 28 ივლისიდან 1 კვირის განმავლობაში ტემპერატურა რამდენიმე გრადუსი დაიწევს, თუმცა ცხელი ამინდი აგვისტოში შენარჩუნდება. და უცხოეთის მთავარი ამბები: დამასკოსა და ალეპოში შეტაკებები გრძელდება დილის 4 საათიდან, ალეპოზე იერიში ასადის ავიაცია მიიტანა. მთავრობის საჰაერო ძალები ცდილობენ ბრძოლებში მიამბოხეების დამატებითი ჯგუფები არ დაუშვან. ამასთან ოპოზიცია იტყობინება, რომ ამბოხებულებმა ალეპოს მნიშვნელოვანი ნაწილი აიღეს, თუმცა ეჭობა, რომ ქალაქის შენარჩუნებას ვერ შეძლებენ. ამბოხებულებს შეერაღება არ ყოფნით. გაეროს გენერალური მდივანი საერთაშორისო საზოგადოებას აფრთხილებს ბოსნიაში დაშვებული შეცდომები სირიაში არ გაიმეოროს. სრებრენიცაში 1995 წლის მასობრივი მკვლელობის ადგილას გენერალურმა მდივანმა განაცხადა, რომ მაშინ გენოციდის თავიდან აცილება გაერომ ვერ შეძლო. სრებრენიცას ტრაგედიასთან პარალელის გავლებისას პან კი მუნმა მსოფლიო თანამეგობრობას სირიაში სისხლის ზღვის შეჩერებისკენ მოუწოდა. როცა სრებრენიცას გაკვეთილი უკვე გვაქვს, საერთაშორისო საზოგადოება უნდა გაერთიანდეს, რომ სირიაში სისხლის ზღვა შეჩერდეს. არ მინდა, რომ 20 წლის შემდეგ ჩემი რომელიმე მემკვიდრე სირიაში ვიზიტისას ბოდიშს სიხდიდეს იმისთვის, რაც ჩვენ ახლა შეგვიძლია გავაკეთოთ მშვიდობიანი მოქალაქეების დასაცავად და არ ვაკეთებთ. თურქეთის მთავრობამ სირიასთან ვაჭრობა აკრძალა. პრემიერ-მინისტრმა რეჯეპ ტაიპ ერდოღანმა სირიის საკითხზე საგანგებო განცხადება გააკეთა. პრეზიდენტი ბაშარ ასადი და მისი უახლოესი გარემოცვა ხელისუფლების დატოვებას აპირებს. მიმდინარეობს ახალი ერისთვის მომზადება. თუმცა მთავარი კითხვაა, რა მოხდება ამ ახალ პერიოდში. ზოგიერთი ქვეყანა ცდილობს გადადოს ეს პროცესი, მაგრამ ფიქრობ, სირიელმა ხალხმა ეს თავად უნდა განსაზღვროს. ჩვენ სირიელ ხალხს რა უნდა გაუკვალოთ? თავის მხრივ შეიარაღებულ დაპირისპირებაზე განცხადება გააკეთა რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა სერგეი ლავროვმაც. ვიმედოვნებთ, რომ მხარეები გაეროს მოწოდებებს გაითვალისწინებენ. უშიშროების საბჭო გაეროს დამკვირვებლების უსაფრთხოებას უზრუნველყოფს. იმედი მაქვს, უშიშროების საბჭო მისიას განაგრძობს. პარალელურად სირიაში სისხლიანი შეტაკებები არ წყდება. სხვადასხვა ინფორმაციით, აჯანყებებმა ახალი ძალით იფეთქა ჰამასსა და იდლიბის რაიონებში. დღესვე ბაშარ ასადს კიდევ ორი ელჩი განუდგა და ყატარში გაიქცა. ვრცელდება ცნობა, რომ ოპოზიციის მხარეს გადავიდა ომანში სირიის სამხედრო ატაშე მოჰამედ ტაჰსინ ფაკირიც. 17-თვიანი დაპირისპირება ყველაზე სისხლიან ფაზაში შევიდა. პასმანის სასამართლომ ცნობილ რუს ტელეწამყვან ქსენია სოფჩაკს 12 ივნის მისი სახლის ჩხრეკისას ამოღებული 1,000,000 ევრო არ დაუბრუნა. სასამართლოს გადაწყვეტილებით შესაძლოა სოფჩაკმა ფული მასობრივი არეულობისთვის გამოიყენოს. სოფჩაკის ადვოკატი განაჩენის გასაჩივრებას მოსკოვის საქალაქო სასამართლოში აპირებს. ჩვენახევრის წინ ტელეწამყვანისა და ოპოზიციის რამდენიმე ლიდერის ბინები გაჩრიკეს. ოპერაცია 6 მაისის აქციაზე მასობრივ არეულობის საქმეს უკავშირდებოდა. ფრანგი დეპუტატები ხარჯების კონტროლის წინააღმდეგ. ნაციონალური ასამბლეის წარმომადგენლებმა მხარი არ დაუჭირეს კანონ პროექტს, რომელიც მათი წლიური შემოსავლის დეკლარირებას ითვალისწინებს. კანონმდებლების თქმით, ფინანსების ანგარიშვალდებულება საპარლამენტო თავისუფლების პრინციპს ეწინააღმდეგება. საფრანგეთის ხელისუფლება ქვეყანაში მკაცრი საბიუჯეტო პოლიტიკის გატარებას ცდილობს. ბულგარეთში მომხდარ ტერაქტთან დაკავშირებით გაეროს უშიშროების საბჭოზე ირანსა და ისრაელს შორის ურთიერთბრალდებები გაისმა. ოფიციალური თელავივი ებრაელ ტურისტებს და თავდასხმაში თეირანსა და ისლამისტურ დაჯგუფება ჰეზბოლას ადანაშაულებს. ირანი ბრალდებებს უარყოფს და პასუხისმგებლობას ისრაელს აკისრებს. გასულ კვირას ქალაქ ბურგასის აეროპორტში თითქმის ტერორისტებმა ებრაელი ტურისტებით სავსე ავტობუსში თავი აიფეთქა. ტერაქტს 5 ადამიანი შეეწირა, 30-ზე მეტი კი დაშავდა. Such terrorist operation. მსგავსი ტერორისტული ოპერაციის დაგეგმა და განხორციელება იგივე რეჟიმ შეეძლო, რომლის ისტორიაც სავსეა სახელმწიფო ტერორისტული ოპერაციებითა და მკვლელობებით, რომელსაც ვიწრო პოლიტიკური მიზნები აქვს. შემიძლია ამ გამორჩეულ საბჭოს წარუდგინო ბევრი მაგალითი იმისა, თუ ეს რეჟიმი ბოლო 10 წლეულების მანძილზე საკუთარ მოქალაქეებსა და უდანაშაულო ებრაელ ხალხს როგორ კლავდა. 18 წლის წინ ბუენოს-აირესში არგენტინულ ებრაულ ცენტრში ბომბი აფეთქდა, რასაც 85 ადამიანი შეეწირა, ასობით კი დაშავდა. მომხდარზე პასუხისმგებელი ჰეზბოლა და ირანის
ისლამისტური რესპუბლიკა იყო, რომელიც ამ ორგანიზაციის წევრია. წინაპირეს კი ბულგარეთის ქალაქ ბურგასში ტერორისტმა ისრაელიდან ჩასული ტურისტების ავტობუსში თავი აიფეთქა. 6 ადამიანი, მათ შორის ფეხმძიმე ქალი დაიღუპა, 30-ზე მეტი კი დაშავდა. ახლაც პასუხისმგებლობა ირანსა და ჰეზბოლას ეკისრება. ტელევიზია მხოლოდ ქალებისთვის. ეგვიპტეში მაუწყებლობა დაიწყო ახალმა ტელეარხმა მარიამ, სადაც ეკრანზე და ეკრანს მიღმაც მხოლოდ ქალები მუშაობენ. სტუმრად მხოლოდ ქალბატონებს იწვევა. მთავარი დეტალი კი ის არის, რომ ტელეწამყვანები ეკრანზე მუსლიმანური ჩადრით ჩნდებიან. სამოთახიან ბინაში განთავსებული ტელევიზია მუსლიმანი ქალების შესახებ სტერეოტიპების გრევას და საზოგადოებაში მათთვის ახალი ადგილის დამკვიდრებას ისახავს მიზნად. ტელეარხზე მომზადებული გადაცემების მთავარი თემა რელიგია და ოჯახური ცხოვრება. საფხულის ოლიმპიურ თამაშებზე საქართველოს საუკეთესო შედეგის 3 ოქროს მედალია. პეკინში მიღწეული რეზულტატის გაუმჯობესებას ქართველი ოლიმპიელები ხვალიდან ლონდონში შეეცდებიან. მსოფლიოს ყველაზე მასშტაბურ სპორტულ ფორუმზე, რომელიც 27 ივლისიდან 12 აგვისტომდე გრძელდება, 35 ქართველი სპორტსმენი ასპარეზებს. საფხულის 30-ე ოლიმპიურ თამაშებში მონაწილე საქართველოს სპორტსმენები ფიცავს. ხვალ ლონდონში 30-ე ზაფხულის ოლიმპიადა იხსნება, რომელზეც საქართველოს 12 სახეობაში 35 სპორტსმენი მიავლინა. ტრადიციულად ქართულ ოლიმპიურ გუნდში რაოდენობრივადაც და ხარისხობრივადაც მოჭიდავეები ჭარბობენ. ლონდონში მედლის მოპოვება თითოეულ მათგან შეუძლია, მაგრამ მათ შორისაც არიან გამორჩეული ათლეტები. ჯიუდოისტი ვარლამ ლიპარტელიანი ევროპის ჩემპიონატის მოგების შემდეგ ოლიმპიადაზე 90 კილოგრამში გამარჯვების ერთ-ერთი მთავარი პრეტენდენტია, თუმცა სამისოდ ერთ განსაკუთრებულ მეტოქეს უნდა აჯობოს. ჩვენი თანამემამულე იგივე ილიას ილიადისი, ჯარჯის ვიადაურ საფეხბურთო სახელმწიფო მოასპარეზე ერთ-ერთი უძლიერესი კონკურენტია ჩემთვის. ბერძნულ რომაული სტილით მოჭიდავე ზურაბ დათუნაშვილი გულშემატკივართა ყურადღების ცენტრში ამ საოცარი ილეთის წყალობით მოხვდა. ოლიმპიადაზე სტაბილურ ჭიდაობას აპირებს, თუმცა ამბობს, რომ თუ გაუჭირდა მსგავსი სიურპრიზები კიდევ აქვს რეზერვში. სარისკო ილეთია იმ შემთხვევაშია გასაკეთებელი, როცა აგებდა. ალბათ რავი, თუ იქნა მომენტი გავაკეთე, მაგრამ თუ სტაბილურად თუ აპირებს ჭიდაობას ნახე. თავისუფალი სტილით მოჭიდავეთა შორის გიორგი გოგშელიძის გამორჩევა შეიძლება. 33 წლის სპორტსმენს გამოცდილება საკმაო აქვს და ოლიმპიური კვარცხლბეკიც მოუსინჯავს. პეკინში უიღბლობის თუ უსამართლობის გამო დაკარგული ოქრო კი ახლა ნაკლებად მნიშვნელოვანია. სპორტის სხვა სახეობებიდან მედლებისთვის ბრძოლის შანსი ძალოსნებს აქვთ. მათ სათავეში ისეთი ადამიანი უდგათ, რომლისთვისაც ჩემპიონების გამოჭედვა უკვე ჩვეულებად იქცა. როგორც ჩანს, ვანო გრიგოროვს არა მხოლოდ გაწვრთნა, არამედ სპორტმენების მოტივირება და განწყობაც კარგად შეუძლია. რაფორმაში ვიყავი ევროპის ჩემპიონატის წინ, გაცილებით უფრო ძლიერი ვარ ახლა როგორც ფიზიკურად, ასევე ფსიქოლოგიურად. ეს ევროპის ჩემპიონატი განმეორებული სტიმულიც იყო წარმატებული სტარტი ოლიმპიადისათვის. დადებითი განწყობით მივიდა ოლიმპიადაზე და მაქსიმუმს გავაკეთებ ჩემი შესაძლებლობების. და ბოლოს ნინო სალუკვაძე, სპორტმენი, რომელიც ზედიზედ მე7 ოლიმპიადაზე გამოდის, დიდ წარდგენას არ საჭიროებს. მის აქტივში ყველა სინჯის ოლიმპიური მედალია, თან პერიოდი პირველსა და ბოლო ჯილდოს შორის 20 წელია. სწორედ ამითაა ის განსაკუთრებული და საქართველოს ნაკრების კაპიტნობად დამსახურებულად ჩააბარეს.